26 მაისი. ეს დღე ჩვენია. ეს საქართველოა. ჩვენი სამშობლო. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მოდი საქართველოს ჰიმნი ვიმღეროთ, დაასტოპეთ ვიდეო და ერთად იმღერეთ საქართველოს ჰიმნი თავისუფლება. შემდეგ კი წინ ძალიან სახალისო თამაში გელოდებათ. იცნობ ჩვენი ქვეყნის ბიომრავალფეროვნებას? მოდი შევამოწმოთ, კარგად იცნობ თუ არა საქართველოს. გამოიცანი, რომელი ციხე-სიმაგრე და ეკლესიაა, სად მდებარეობს? ეს გახლავთ ანანურის ციხე, მდებარეობს თბილისიდან დაახლოებით 60 კილომეტრში დუშეთის გზაზე. გამოიცანი, საქართველოს რომელი კუთხეა? რა თქმა უნდა, სვანეთი. ცადაზიდული კოშკებითა და ულამაზესი მთებით. გამოიცანი, საქართველოს რომელი კუთხეა? კარგად დააკვირდით თითოეულ დეტალს. რა თქმა უნდა, კახეთი. მართალია თუ მცდარია, რომ საქართველოში არის უდაბნო? მართალია. ფოტოებზე გამოსახულია ვაშლოვანის ნაკრძალი, ეს კი მრავალწყაროს ფერადი მთებია. დაასახელე ქართული მინერალური წყლები 30 წამში. რამდენი მათგანის ჩამოთვლა შეძელი, რამდენი გაგახსენდათ? თითოეული ჭიქა წყალი სხვადასხვა მთის ამბავს გვიყვება, გვაგრილებს და გვათქმევინებს ხოლმე. წყლის ძალა მოგცეს ღმერთმაო. მინერალური წყლებია: ბორჯომი, ლიკანი, მიტარბი, ზვარე, შოვი, საირმე, წყალტუბო, ბახმარო, ძეღური ლეჩხუმში. სულ 800-მდე სახეობა. თითოეული სახელი კი დაკავშირებულია კურორტთან. წარმოგიდგენია, რამდენი კურორტი გვაქვს? მთელი ქვეყანა კურორტი გამოდის. გვაქვს ზღვისა და მთის კურორტებიც. გვაქვს ღვინო, უძველესი, უახლესი, 8000 წლიანი ტრადიციითა და ისტორიით. საოცარი კანიონები და მიწისქვეშა მღვიმეები, რომელიც მნახველს ყოველთვის აღაფრთოვანებს და ეუბნება, კიდევ ერთხელ დაბრუნდი და მომინახულეო. გვაქვს მთისა და ბარის მდინარეები. თუ მთის მდინარის ხმას გაიგებ, მიხვდები, რომ ძალიან ფრთხილად უნდა იყო. ხოლო თუ სევდიანი ხარ და დამშვიდება მოგინდება და შენი ფიქრების წყლისთვის გაზიარება, ბარის მდინარის დუდუნი აუცილებლად დაგამშვიდებს. გვაქვს გასაოცარი ქართული საკრავები და კიდევ უფრო გასაოცარი ქართული ცეკვა, რომელიც ყოველთვის აღაფრთოვანებდა მტერსა თუ მოყვარეს. კარგად დააკვირდი ილუსტრაციებს და დაფიქრდი, იცნობ თუ არა საამაყო ქართულ მწერლებსა და პოეტებს. თუ ეს ადამიანები არ გეცნობა, ესე იგი კიდევ ბევრი რამ გაქვს სასწავლი. რა თქმა უნდა, ფოტოზე მათი არასრული შემადგენლობაა წარმოდგენილი. სიცოცხლე არც დაბადებით იწყება და არც სიკვდილით მთავრდება. ეს ქართველი გმირები არიან. ადამიანები, რომლებმაც ძალიან ბევრი გააკეთეს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა ყოფილიყო დამოუკიდებელი და ძლიერი. გვაქვს უზომოდ მდიდარი და უგემრიელესი ქართული სამზარეულო, რომელიც ყოველთვის აღაფრთოვანებს ნებისმიერ სტუმარს და გულგრილს არავის დატოვებს. როგორ ფიქრობ, როგორ შეგიძლია იზრუნო შენს ქვეყანაზე? რისი გაკეთება შეგიძლია მისთვის ყოველდღიურად? ანა კალანდაძის ლექსიდან საქართველო ლამაზო მცირე ნაწყვეტს აგიკითხავთ. ისე კი სრულად საოცარი ლექსია. ქარი გიმღერის ნანასა, ზღაპარს გიამბობს ჭადარი. ძეწნამ ალერსი თამავსო, ეჭვებით ნაავადარი. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო, სად არის?
ალბათ შენ საოცარი სიამაყის განცდა გაქვს, რომ ხარ ქართველი, გაქვს შენი მშობლიური ენა, დამწერლობის სამი სახე, უნიკალური ბუნება, გასაოცარი ხალხი, მებრძოლი სული, ამაღელვებელი მუსიკა, საკრავები, უდიდესი ისტორია, ბიომრავალფეროვნება. ყველაფერი გაქვს იმისთვის, რომ იამაყო, გაალამაზო, მოუარო, დაიცვა, იზრუნო, შეინარჩუნო, არ დათმო, გიყვარდეს, შეისწავლო, დააფასო. იქნებ შენში ცხოვრობს მომავალი სუპერგმირი, რომელიც ჩვენს ქვეყანას გააერთიანებს. დიდი მადლობა. გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს.